მოგესალმებით. ვიწყებთ აგრარული უნივერსიტეტის 2016 წლის გამოშვების დიპლომების გადაცემის საზეიმო ცერემონიას. სცენაზე ვთხოვ ცოდნის ფონდის დირექტორს ანასტასია ბენდუქიძეს. Now, let's welcome our dearest graduates entering through the hall. It took them 4 years to come across. Они все еще. Four years it took them, you know, so now. Не, пусть станет. You can sit, everyone. Don't worry.
გამარჯობათ. მე ვარ ანასტასია ბენდუკიძე, სოდნის ფონდი პარტნიორი და დირექტორი. მე ქართული ჯერ კარგად არ ვიცი, ბოდიში, ამიტომ ვილაპარაკებ ინგლისურად. Dear all, I am so happy to be welcoming you all at the Agricultural University graduation of 2016. It was really hard 4 years, but you've managed to receive a degree from one of the best universities in the country. My sincere congratulations. Well done. I know that my father, Kacha Bendukidze, would have been really proud of you too, because he 4 years ago, he didn't thought that this would be possible, but now the dream had come true. I would like to firstly thank the parents who have sacrificed so much of their time, energy, and money to get you here. So thank you, parents. You have amazing children. But dear graduates, you're not only children of your parents, you're also children of Kacha Bendukidze, who might not be here today, but his wisdom and his ideas are spread all over the campus. As you know, our motto is Tsodna, Shroma, Tavisopreba. And I really hope that you carry on this motto throughout your life, because it will be really useful. You already hold enough knowledge, you will work really hard, and I hope that you will continue being free. Just last week, I met with the manager of an international company who sets up different internships and also hires some of our students. She said that they work not only with our universities, but also with others. And if other universities are always very strict and they always follow the rules, our students create a chaos. Everything is a mess. But in the end, the results are always the best from our students. And she said that she has never met people who are so free, people who are so open-minded and are free to new ways of thinking and new ways of doing things. So if I could ask you only one thing today, is to carry on being free. Ახლა ჩვენი პროექტორი მარინა კარჩავა. პირველ რიგში გილოცავთ იმ რთული დიდი შრომის დაგვირგვინებას, რაზეც ქვია დღეს დიპლომების გადაცემა. კვალიფიკაცია ცოტა ადრე მიგანიჭათ, მაგრამ ეს არის შედეგი თქვენი, ცოტა უფრო დიდი ციფრი რო ავიღო, დაახლოებით 7000 საათის მუშაობის დასასრული დაგვირგვინება, რაც არ არის ცოტა. რა თქმა უნდა, ამ შრომაში თქვენ ძალიან დიდი წვლილი მიგიღებთ, რომ თქვენი შრომა რომ არა, დღეს ეს დღე თქვენთვის შეიძლება და არ ყოფილიყო. მაგრამ და ამას გილოცავთ პირველ რიგში და მეორე რიგში მადლობა, რომ ჩვენთან ერთად მოდიოდით ამ მძიმე გზით. არ იყო მარტივი, მით უფრო რომ დაწყებული იყო 2012 წელს, რაც ერთ-ერთი ყველაზე რთული წელი იყო აგრარული უნივერსიტეტის ისტორიაში. მაგრამ წარმატებით დავძლიეთ, წარმატებით მოვედით აქამდე. და იმ აგურის მშენებლობაში, რომელიც ჩვენთან ერთად უნდა ჩავდოთ თქვენი კარიერის გზაზე, და ამ ეს აგური იქნება ერთ-ერთი ნაბიჯი თქვენი მომავალი კარიერისთვის, ამ აგურის მშენებლობაში და ჩამოყალიბებაში შრომა მიუძღვის ასევე ჩვენ პროფესორებს, რისთვისაც მე მათ დიდ მადლობას უხდი, მათი შრომისთვის, იმისთვის, რომ ეს მომხდარი იყო და დამდგარი იყო დღევანდელი დღე. და ასევე დიდ მადლობას უხდი თქვენ მშობლებს, იმიტომ რომ მათ ისინი უფრო სწორედ თქვენს გვერდზე იდგნენ ეს 4 წელი, რომ თქვენ ეს დრო, რომელიც დახარჯეთ იმისთვის, რომ დღეს დიპლომები აგიღოთ, უბრალოდ მოგცეს საშუალება, რომ ეს განგეხორციელებინათ, ესე ვთქვათ. გილოცავთ კიდევ ერთხელ
ერთი მოკლე შენიშვნა მინდა კიდევ თქვა, რომ პირველი გამოშვება გვაქვს წელს იმ ორი ახალი პროგრამის, რომ 2000 წელს ჩამოყალიბდა, ეს არის მეღვინეობა მევენახეობის პროგრამა. პირველი წლის გამოშვება იქნება. ასევე პირველი გამოშვება არის საბაკალავრო პროგრამის ვეტერინარია მეცხოველეობის. და ერთი ძალიან კარგი ამბავი გვაქვს, რომ ჩვენი გვაქვს საშუალება დღეს დიპლომში ჩაგიწეროთ და უკვე არის ჩაწერილი, რომ თქვენ დაასრულეთ ზუსტად ეს პროგრამები, მიუხედავად იმისა, რომ იგენიჭათ კვალიფიკაცია აგრარულ მეცნიერებებში. ანუ დაასრულეთ ან მევენახეობა მეღვინეობის პროგრამა, ან ვეტერინარია მეცხოველეობის პროგრამა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი როგორც ადმინისტრაციას, ისე პროფესორებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალისხმევა იყო ამაში ჩადებული და სულ წინა კვირას მივიღეთ ეს თანხმობა მთავრობისგან, მოიგეთ ესე ვთქვათ მარტივად, სახელმწიფოსგან. გისურვებ წარმატებას, იმედია ის აგური, რომ ჩვენ ერთად შევქმენით და ჩავდეთ თქვენი კარიერის კიბეზე, მყარი იქნება და თქვენ დააშენებთ კიდევ უფრო მეც და დიდ წარმატებას გისურვებთ ამ გზაზე. მადლობა. სიტყვას გადავცემ მეორე პრორექტორს, ნათია სამუშიას. გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. დიდ დროს არ წაგართმევთ, იმიტომ რომ ისედაც ემოციებით სავსე დღე არის და კიდევ სხვა გამომსვლელებიც იქნება და რაც თავარია დიპლომების გადაცემის ცერემონია იქნება, ყველაზე ალბათ მნიშვნელოვანი. სულ მინდა რამდენიმე რაღაც გითხრათ. მე დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა მოგილოცოთ, იმიტომ რომ ვხედავ ასევე იმ ადამიანებს, ვინც იყვნენ ასევე ჩემი სტუდენტები. ძალიან მიხარია, რომ ეს შესაძლებლობა მომეცა და მინდა გისურვოთ გამოწვევებით სავსე ცხოვრება, იმიტომ რომ მგონია, რომ ადამიანებს შეუძლიათ გამოწვევები აქციონ შესაძლებლობად და თქვენ ზუსტად ის ადამიანები ხართ, ვისაც ყველაზე დიდი შანსები გაქვთ, რომ გამოწვევები აქციონ შესაძლებლობად დაძლიოთ სირთულეები და თქვენი ცხოვრება გახადოთ უფრო საინტერესო. და წლების შემდეგ უკვე გამოცდილებით და მეტი ცოდნით დაგვიბრუნდეთ ჩვენ და დაგვეხმაროთ ახალი თაობების გაზრდაში. დიდი მადლობა და გილოცავთ კიდევ ერთხელ. მე უკაცრავად მინდა გამოვაცხადო შემდეგი გამომსვლელი, აგრარული უნივერსიტეტის რექტორი ბატონი ვატო ლეჟავა. კიდე კაი სცენარი წაკითხული მქონდა, თორე ესე იგი ჩემ ნერვიულობას კიდე ერთი ასპექტი დაემატებოდა. თეო მითხარო, ერთადერთი შენ ხარ, ვინც არ ნერვიულობო და რა ვიცი, რაში შემატყემეთ კი ხა? ჰავსტუხი რომ უნდა გამეკეთებინა, 4 ჯერ მომიწია თავიდან შეკვრა, რაც ჩემთვის მაინდამაინც უჩვეულო საქმიანობა არ არის და მაგითი მივხვდი, რომ ნერვიულობ, მაგრამ ძალიან სასიამოვნო ნერვიულობა, იმიტომ რომ გარკვეულწილად სიამაყესთან არის დაკავშირებული ხა. ჩემი ან ჩვენი საქმიანობით სიამაყე არ არის, ეს თქვენი წარმატებით სიამაყეა და მე მჯერა, რომ ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვიამაყებთ იმ ხალხით, ვინც დღეს აქ დარბაში ზის. ჩვენ, ასე ვთქვათ, აღარა გვაქვს უკვე ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ, პედაგოგიური. ჩვენ თანასწორები ვართ ამ შემთხვევაში, უკვე რეალურ ცხოვრებაში გადიხართ უნივერსიტეტიდან და მე მინდა ყველას წარმატება გისურვოთ. ქალბატონმა დავკარ, დავკარ. ხო გვინდა ყველა წარმატება. ქალბატონმა მარინამ აღნიშნა, რომ თქვენ საკმაოდ, ასე ვთქვათ, ტურბულენტურ დროს შემოხვედით უნივერსიტეტში. 2013 წლის გაზაფხული, ესე იგი, ყველას გახსოვთ, გამოწვევებით იყო
სავსე ეს პერიოდი, მაგრამ თქვენ მაინც ხართ, ასე ვთქვათ, განახლებული აგრარული უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები. თქვენ ხართ ყოველგვარი დავის გარეშე ან ყოყმანის გარეშე საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამით იამაყებთ. ჩვენ გვინდა, რომ თქვენ თვიამაყოთ, მაგრამ მეორეს მხრივ გპირდებით არა მარტო ჩემი სახელით, არამედ მთელი უნივერსიტეტის სახელით, რომ თქვენ ყოველთვის შეძლებთ, რომ იამაყოთ თქვენი ალმა მატერით, თქვენი უნივერსიტეტით, იმიტომ რომ 10-20 წლის შემდეგ თქვენთვის ისე ან შეიძლება უფრო მეტათაც კი საამაყო იყოს, რომ თქვენ აგრარული უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ხართ. მე მინდა მადლობა გადაუხადოს ყველას. ცხადია დაწყებული ბატონი კახაზგან, მაგრამ შემდეგ უკვე ყველა თქვენ პროფესორს, პროგრამის ხელმძღვანელს, ლექტორს, რომელმაც თქვენში გააკეთა ის ინვესტიცია, რომლის შედეგებიც, ასე ვთქვათ, თქვენ უნდა მოიმკათ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინვესტიციები იქნება ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ინვესტიცია, იმიტომ რომ ნიჭიერებაში, შრომის მოყვარეობაში და ცოდნაში გაკეთებული ინვესტიცია არის ალბათ ყველაზე დიდი ინვესტიცია, რაც კი ადამიანმა უნდა გააკეთოს ან შეიძლება რომ გააკეთოს. ისე რომ პირველ რიგში გისურვებთ, რომ ის 4 წელი, იმედია 4 წელი, ზოგიერთ შემთხვევაში 5 წელი, ზოგიერთ შემთხვევაში 6 წელიც იყო ყველაზე პროდუქტიული ინვესტიცია, რომელიც კი თქვენ ცხოვრებაში გაიკეთებიათ, მაგრამ ეს არ იქნება ბოლო ინვესტიცია, რომელსაც თქვენ მომავალ კარიერაში და წარმატებაში გააკეთებთ. ეს ძალიან პრაგმატული სურვილიც არის, იმიტომ რომ ჩვენ სასიცოცხლოდ გვჭირდება თქვენი წარმატება, იმიტომ რომ ჩვენი წარმატების ერთადერთი და ყველაზე სწორი ინდიკატორი არის თქვენი წარმატება, ხო? მე ხა მაგალითად და ასე ვთქვათ, ყველგან ვავრცელებ მოსაზრებას, არა უბრალოდ მოსაზრებას, არამედ ფაქტს, რომ საქართველოს ყველაზე დიდი კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი არის აგრარული უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, ისე რომ ესეთი ასე ვთქვათ ფაქტები უნდა გქონდეს ძალიან ბევრი. განსაკუთრებულად ვულოცავ ჩვენ თავსაც და იმ სტუდენტებს, რომლებმაც დაამთავრეს ასე ვთქვათ განახლებული პროგრამები, იმიტომ რომ ეს იყო ასე ვთქვათ ინოვაცია ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში. თქვენზე მოთხოვნა ძალიან დიდია, ყოველწლიურად იზრდება და მე ვფიქრობ, რომ თქვენ დარჩებით იმ ადამიანებად, რომლებიც მნიშვნელოვანი იქნებიან ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის და ჩვენი უნივერსიტეტისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ, დიდ წარმატებას გისურვებთ, თქვენ ჩვენი ნაწილი დარჩებით ყოველთვის და იმედია, რომ ჩვენც თქვენი ნაწილი დავრჩებით ყოველთვის, სადაც არ უნდა იყოთ, რა სიმაღლეებსაც არ უნდა შეწუდეთ. დიდი მადლობა ამისთვის და წარმატებებს გისურვებთ. ეხლა კი მინდა ტრადიციულად, როგორც ყველა გამოსავშვებ საღამოზე, არის საზეიმო მიმართვა, რომელსაც აკეთებენ ტრადიციულად უნივერსიტეტების ცხოვრებაში გამორჩეული ადამიანები. ჩვენც ცხადი ამ ტრადიციას არ ვარღვევთ. წელს ჩვენ ასეთ მოწვეულ სპიკერად, ამ მიმართვის ავტორად შევარჩიეთ ქალბატონ ნინო ზამბახიძე, რომელიც გახლავთ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, სხვა ბევრ რეგალიებთან და სხვა ბევრ წარმატებასთან ერთად, რომელიც ნინოს კარიერაში შეიძლება დასახელდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულად სიმბოლურია, იმიტომ რომ საქართველოში არა მარტო ახალი ტიპის და ახალი თაობის, ასე ვთქვათ, ბაკალავრები შედიან ცხოვრებაში, არამედ საქართველოში ახალი ტიპის მეწარმეები, ბიზნესმენები გამოვიდნენ ასპარეზზე, განსაკუთრებით ისეთ კონსერვატიულ სფეროში, როგორიც არის, ესე იგი, ფერმერობა, აგრარული წარმოება. გთხოვთ, ნინოს მივესალმოთ. ნინო, გთხოვ.
შემოძვირფასებო, მართლა არ მახსენდება ბოლოს ესე როდის ვინერვიული, ან ესეთი ემოცია როდის მქონდა. ნამდვილად დიდი პატივია ჩემთვის ვიყო დღეს აქ თქვენთან ერთად. სიმართლე გითხრათ, პირველად მეძლევა საშუალება, რომ მადლობა გადაუხადო ბატონ კახას, ქალბატონ ანასტასიას და მთელ მის გუნდს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამის გამო. სოფლის მეურნეობა წლებია, როგორც დარგი მიტოვებულია და შესაბამისად პრესტიჟული არ იყო. ადამიანები აგრარულ უნივერსიტეტში აბარებდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ მქონოდათ დიპლომი და არა იმიტომ, რომ მათ თავიანთი მომავალი კარიერის გაგრძელება სოფლის მეურნეობაში უნდოდა. აგრარული უნივერსიტეტის დღეს აღდგენილი რეპუტაცია სწორედ ბატონი კახას დამსახურება არის. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ დღეს არაერთი წარმატებული ბიზნესმენი ახდენს ინვესტირებას სოფლის მეურნეობაში, რაც იმას ნიშნავს, რომ დარგი უკვე, ესე ვთქვათ, პოპულარული და პრესტიჟული არის. დღეს, რომ თქვენ ამდენი ხართ, მაინც მე ვფიქრობ, რომ არა ბატონი კახა და მისი გუნდი, რეალურად ეს ციფრები, ესეთი შთამბეჭდავი ვერ იქნებოდა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სოფლის მეურნეობა რეალურად განვითარებულ ქვეყნებში და მათი წილი თლიან შიდა პროდუქტში მოსახლეობის ძალიან მცირეა და ჩვენთან პირიქით არის ციფრი 50% ნეფსითუ ფერმერი არის და ისინი 9% შეადგენენ. სწორედ მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ სოფლის მეურნეობა როგორც ბიზნესი ესე ჩამოაყალიბოთ და ვფიქრობ, რომ თქვენ გაქვთ სწორედ ის პერსპექტივა, რომ რეალურად სოფლის მეურნეობა დაუახლოვოთ თანამედროვე სტანდარტებს. ხშირად მითქვავს და დღესაც გავმეორდები, რომ საქართველო აგრარული ქვეყანა არ არის. თუმცა აგრარული უნივერსიტეტის არსებობა სწორედ წინაპირობა არის იმისი, რომ სოფლის მეურნეობა აღმული იყოს როგორც რეალური ბიზნესი. ჩვენს დარგს ჭირდება გაახალგაზრდავება და სწორედ თქვენაირი ადამიანები ჭირდება დღეს ჩვენს დარგს. უნდა გითხრათ, რომ მე როდესაც ჩემი კარიერა დაუკავშირე სოფლის მეურნეობას 2008 წელს, თბილისიდან გადავედი სოფელში საცხოვრებლად, ეს ბევრ ადამიანში სიცილსაც იწვევდა და ქილიკი საგანიც იყო. თუმცა უკან რო დამაბრუნოთ ზუსტად იგივე გზას გავივლი, ისევ გავაკეთებ ფერმას, რძის გადამამუშავებელ საწარმოს, კორმის საწარმოს და შევქნი იმ აგროკომპლექსს, რომელიც დღეს რეალურად გამაჩნია. თქვენგან განსხვავებით მე აგრარული განათლება არ მქონდა და ყველაფერი ჩემს შეცდომებზე ვისწავლე. უნდა გვესმოდეს ისიც, რომ სოფლის მეურნეობა როგორც დარგი ძალიან მაღალ რისკიანია. გამოწვევა და იმედგაცრუება ძალიან დიდი არის ჩვენს დარგში, თუმცა ვფიქრობ, რომ თქვენ ისეთი განათლება გაქვთ მიღებული, რომ რისკების პრევენციას ნამდვილად შეძლებთ. რაც მინდა გისურვოთ არის ის, რომ ჯეროდეთ თქვენი თავის პირველ რიგში. მე შევძელი და დარწმუნებული ვარ, თქვენ უკეთ შეძლებთ, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გავმეორდები, აგრარული განათლება არ მიმიღია. მინდა ისიც იცოდეთ, რომ ყოველი მარცხი, რომელსაც გაივლით თქვენი კარიერის გზაზე და სოფლის მეურნეობა ამას რეალურად მოიცავს, მიიღოთ როგორც თქვენი წარმატების წინაპირობა. იმიტომ რომ მე დღეს ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე მჯერა, რომ ყოველი მარცხი არის წარმატების საწინდარი. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, მე მჯერა, რომ თქვენაირი ადამიანები რეალურად სოფლის მეურნეობას განავითარებენ. საუბას გამოვთქვა, რომ თუ კი რამეში დაგჭირდით, როდესმე თქვენ გვერდზე მიგულოთ და მინდა გისურვოთ, რომ რეალურად ნათიას არ დავეთანხმები, რომ მე თქვენ ისე უნივერსიტეტებში დაბრუნდეთ, უფრო მირჩევნია, რომ კერძო სექტორში წახვიდეთ, იმიტომ რომ დღეს რეალურად ბევრი ფერმა ვითარდება, საწარმოები იქმნება და კადრების დეფიციტი და განათლებული ახალგაზრდების დეფიციტი რეალურად ჩვენს დარგს ნამდვილად აქვს. თუმცა სანამ თქვენ გაჯილდოებაზე გადმოვლენ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ფერმერთა ასოციაციის სახელით მადლობის სიგელი გადავცე ბატონ ვატო ლეჟავას და ქალბატონ თეო ურუშაძეს იმისთვის, რასაც ისინი აკეთებენ არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩემთვის, თქვენთვის, არამედ რეალურად ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ამიტომ ბატონო ვატო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ხარდაჭერისთვის. ქალბატონო თეო, მეც ვიშოვე ქაღალდი ხელმოწერილი.
დიდი მადლობა ყველა თქვენთანგანს გისურვებთ წარმატებას და ფიქრობ რომ რეალურად ჩვენ ერთად ბევრ ამას ვიტყვით ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გადავდივართ საზეიმო ნაწილზე და ვიწყებთ დიპლომების გადაცემის ცერემონიას. პირველად დიპლომებს გადავცემთ აგრარულ და საბუნებისმეტყველო სკოლის კურსდამთავრებულებს. დეკანი თეო რუშაძე გადასცემს დიპლომებს, თუმცა მანამდე თეოს ექნება მისასალმებელი სიტყვა. მოგესალმებით ყველას. მე მთელი წელი ვემზადები ხოლმე ამ დღისთვის. გულწრფელად ვამბობ, მთელი წელი ნერვიულობ და ველოდები როდის მოვა ეს. დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ამაყივა რომ თქვენ უკვე ამდენი ხართ. ჩვენ ეს კიდე ვიმრავლეთ, ვიბარტყეთ და ამდენი ვართ. ბოლოს როგორც დუმბაძე ამბობდა, მთელ დუნიაზე ჩვენ ვიქნებით. ქალბატონმა მარინამ აღნიშნა, რომ ჩვენ გვაქვს წელს გამოშვება ახალი პროგრამის, მემენახეობა, მეღვინეობის და ვეტერინარია მეცხოველეობის. გაისად რიგში არიან ქიმიკოსები და ბიოლოგები. მე წელს მემინახე მეღვინეობა, მომცეს ესეთი ნომინაცია, უბრალოდ ყველაფერი. მე მინდა გითხრათ, რომ ყველა თქვენთაგანი მიყვარს, თქვენ ყველა ჩემთვის უბრალოდ ყველაფერი ხართ, ყველა თქვენგანი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უდიდესი მადლობა გადაუხადო კახა ბენდუქიძეს. ყველაფრისთვის, რაც ამ ადამიანმა გააკეთა ჩვენ საუნივერსიტეტო ცხოვრებაში. იმ სითფოსთვის, იმ სიყვარულისთვის, იმ ცოდნისთვის, რაც ცეცხლით მან დაანთო. და ყველა თქვენთაგანში მე დარწმუნებული ვარ, ეს სიყვარულის და ცოდნის ნაპერწკალი იქნება. თქვენ გამრავლდებით და ამას გავრცელებთ და მოსდეთ მსოფლიოს. მე მინდა ყველა პროგრამის ხელმძღვანელს უდიდესი მადლობა უთხრა. გაწეული შრომისთვის, ადმინისტრაციას, გვერდზე დგომისთვის და შრომისთვის, ყველა პროფესორს, ყველა ლექტორს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ფერხულში იყო ჩაბმული. კიდე ერთხელ გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. ეხლა ჩემს პროგრამის ხელმძღვანელებს ხო დამიმშვენონ გვერდი. დავიწყოთ ცერემონია. პირველად აგრარულ და საბუნებისმეტყველო სკოლის კურსდამთავრებულებიდან დიპლომებს გადავცემთ მემენახეობა, მეღვინეობის პროგრამის კურსდამთავრებულებს. მაშასე, ჯაბა აბაიშვილი. ნათია ალადაშვილი მოემზადა სამესობაში. ნათია, გთხოვთ? ლადო არაბიძე. მემენახეობა მეღვინეობის პროგრამაზე ლადოს აქვს ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრება. შავა ბალანჩივაძე. ლაშა გოგოლაშვილი. ალეკო ზარნაძე. ლადო ილურიძე.
Шенгели Кикилашвили. Натия Кикинадзе. Иракли Лежава. Давид Самхарадзе. Георги Уцунашвили. Георги Шиукашвили. Ева Цискаришвили. Елисабет Цискаришвили. Когда дует агросколазе, Николас Абашидзе. Георги Беруашвили. Георги Кобахидзе. Дима Макацария. Роман Мегрелишвили. Георги Порчхидзе. Георги Арис Куэлазе Магали Академиури Мострэбис Куэнэ Курсдам Таурэбули. Гога Коблианидзе. Аутандил Курдадзе. Зура Шакаришвили. Торнике Джангулашвили. Дипломепс гадоцемт куэбис технологиис курсдам таврэбулепс. Теона Ахоишвили. Ника Гагнидзе. Теона Гогинашвили. Зураб Девдариани.
Мэри Эгнаташвили. Тамар Васини. Тамари არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების ქონე კურსდამთავრებული. Тинатин Заалишвили. Ани Тегеташвили. Елене Кацитадзе. Тамар Келенджеридзе. Давид Лагазашвили. Жореси Лобжанидзе. Нино Ломия. Нато Мамулашвили. Оликом Чедлидзе. Ани Надирашвили. Георги Науджашвили. Нана Нариманидзе. Лука Начхебия. Лика Николаишвили. Нона Нониашвили. Алеко Окропиридзе. Георги Таталашвили. Кванца Улумбелашвили. Нана Пипия. Нато Каутарадзе. Саломе Чадунели. Нино Чаладзе. Теона Хараишвили. Жужа Хачапуридзе.
დიპლომებს გადავცემთ ვეტერინარია მეცხოველეობის პროგრამის კურსდამთავრებულებს. გიორგი ბახტაძე. ნინო გახარია. ბექა გიორგობიანი. ბექა არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული. დიმიტრი გოგებაშვილი. ანასტასია იანაკოპულუ. ეკატერინე კობაიძე. ნოდარ ქუმელაშვილი. გიორგი ყურშუბაძე. გიორგი ჯღარკავა. გიორგი თოდუა. ანა მეცხვარიშვილი. იოსებ მიქელაძე. ნინო უზნაძე. დაჩი ცაციაშვილი. ნათია ლომიძე. გიორგი ციხელაშვილი. დიპლომს გადავცემთ სატყეო საქმის პროგრამის კურსდამთავრებულს, კახაბერ გვასალიას. კახაბერი არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული. დიპლომებს გადავცემთ საინჟინრო ტექნოლოგიური სკოლის კურსდამთავრებულებს. სცენაზე ვთხოვთ სკოლის დეკანს ბატონ ზაზამეტრეველს. მოგესალმებით ყველას და გილოცავთ დღევანდელ დღეს, რომელიც ნამდვილად ღირსშესანიშნავი და დასამახსოვრებელი დღეა. მე შემიძლია გითხრათ, რომ მე თვითონ დღესაც კი მახსოვს ის დღე, დიპლომები როდესაც გადმოგვცეს, მიუხედავად იმისა, რომ ამ მერე ნამდვილად ბევრი დრო გავიდა და გულახდილად გითხრათ, ცერემონიალი მსგავსიც კი არ ყოფილა იმისა, რაც დღეს ხდება აქ. ძალიან გვაყოფილებით მინდა ვთქვა, რომ კურსდამთავრებულებში, წლევანდელ კურსდამთავრებულებში არიან მართლა გამორჩეული, წარმატებული სტუდენტები, რომლებმაც რამოდენიმე მათგანი
მიახლოებით ისეთები, როგორიც მართლა ბატონ კახაბენდუკიძეს გაიხარდებოდა, ჩვენ ყველა ვიცით ის ამისთვის აკეთებდა სწორედ ყველაფერს, რომლებმაც უკვე მოახერხეს და გაიარეს რამოდენიმე მათგანმა ევროპულ კვლევით ცენტრებში კვალიფიკაცია, რამოდენიმე ორი მათგანი უკვე სწავლობს ევროპულ უნივერსიტეტებში მაგისტრატურაზე. საკმაოდ დიდმა ნაწილმა ბაკალავრიატ კურსდამთავრებულებმა ჩააბარეს ჩვენთან მაგისტრატურაზე, რაც ვთვლი, რომ ნამდვილად სწორი გადაწყვეტილებაა იმ თვალსაზრისით, რომ მათი კვალიფიკაცია ამაღლდეს. და ასევე ვიტყვი სიხარულით, რომ უმეტესობა ჩვენი კურსდამთავრებულების უკვე დასაქმებულები არიან წარმატებულად თავისი სპეციალობით. ერთ სიტყვით, თქვენ უნდა იცოდეთ ერთი რამე, რომ თქვენი წარმატება ყოველთვის ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია იმისთვის, რომ უკეთესად ვაკეთოთ ჩვენი საქმე, უკეთესად ვასწავლოთ. და აი ამისთვის ყველაფრისთვის მე მადლობას ვეტყვი ჩვენს პროფესორ მასწავლებლებს, მიმართულების ხელმძღვანელებს, დირექციას და გისურვებთ ნამდვილად ბევრ და დიდ წარმატებებს თქვენს მომავალ ცხოვრების გზაზე და თქვენს ახალ საქმიანობაში. გილოცავთ, ყველას გილოცავთ. ბატონ აგაგი ფაღავას და ბატონ მურადი ყალაბეგაშვილს მიმართულების ხელმძღვანელებს თქო სენასთან. ერთი მიმართულების ხელმძღვანელი სამწუხაროდ ვერ მოვიდა. ვუბრუნდები დიპლომების გადაცემის ცერემონიას. ელექტრო და კომპიუტერული ინჟინერის პროგრამის კურსდამთავრებულები დავიწყებთ. თომა გახოკიძემ. გიორგი კორხელი. თენგიზ მაისურაძე. ილია მჭედლიშვილი. ნინო ოყროშიძე. ნინო არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული. დავით პერტაია. ერეკლე ყაჭიური. ლევან ჩიხლაძე. გიორგი ჩხიკვიშვილი. ოთარ ჯავახიშვილი. დიპლომებს გადაცემთ სამშენებლო ინჟინერის პროგრამის კურსდამთავრებულებს. ჯაბა კაკავაძე. დავით კეღოშვილი. დავითი არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული. დავით სარალიძე. სანდრო ტაბიძე. გიორგი ხვიჩია.
მადლობთ. სცენაზე ვთხოვთ ბიზნესის ადმინისტრირების დეკანს ბატონ ალექსანდრე რაქვიაშვილს. მოგესალმებით ყველას, გილოცავთ უნივერსიტეტის დამთავრებას, გურწმუხელთ გისურვებთ წარმატებას, რადგან წარმატების სამივე ელემენტი, კარგი ცოდნა, თქვენი შრომის უნარი და თავისუფლების სავსე სოფხედელობა, ამ ყველაფერში ჩვენი პროფესორების და ლექტორების წილიც არის და ამიტომ თქვენი მომავალი წარმატება იქნება ნაწილობრივ ჩვენი წარმატებაც. ამიტომ კიდევ ერთხელ გილოცავთ და მიუდგეთ დაჯილდოებას. აგრძელებ დიპლომების გადაცემის ცერემონიას ნინო აბაშიძე. სალომე აბელაშვილი. მარიამ არჩვაძე. თინათინ ასლამაზიშვილი. ანა ბარსავა. სალომე ბიწაძე. გიორგი ბუბუტეიშვილი. ნიკოლოზ გამყრელიძე. ირაკლი გზირიშვილი. თეიმურაზ გოგორიშვილი. მირანდა დიასამიძე. საბა დოლიძე. რუსუდან ელერდაშვილი. ზურაბ ვაშაძე. ნათია იაძე. ნიკოლოზ კოსტავა. გიორგი კოჭლამაზაშვილი. თეონა ლაზარაშვილი. ზურაბ მაისურაძე. ნინო მაისურაძე. მარიამ მაჩალაძე. სოფიკო მესხი. ქეთევან მიშველაძე. ნატალია ოქროშიაშვილი. ნარინე პანგრატიანი.
ნათია რატია. მარიამ როსტიაშვილი. ფარნაუს სართანია. ნაზიბროლა საფარიძე. გიორგი სახვაძე. მარიამ სახვაძე. თამარ ფაღავა. თამარი არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურს დამთავრებული. ვახტანგ ფირანიშვილი. ანა კაცარავა. შორენა ქიმაძე. ლიზა შაქარიშვილი. ელენე შაყულაშვილი. თამარ შეითნიშვილი. გიორგი შუშიაშვილი. სალომე ჩიმაკაძე. ნათია ჩომახიძე. ლერი წივილაშვილი. ელენე წიკლაური. ლევან წულაია. თევდორე ჭიკაძე. კვანცა ხუნაშვილი. საბაკალავრო პროგრამის ყველა კურსდამთავრებულს გადაეცა დიპლომი. გადავდივართ მაგისტრანტების დაჯილდოვებაზე. ქალბატონო თეო ბატონო ზაზა, ისევ გთხოვთ სცენაზე. სასურსათო ტექნოლოგიების სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული ნესტან იარაჯული. დესტანი არის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული სამაგისტრო პროგრამაზე. თინათინ ნიქაბაძე. მარიამ რუსიტაშვილი. ლოლა ჯაფარიძე. ბექა ბერძენიშვილი.
ნათია თათარაშვილი. მარიამ ტყებუჩავა, რომელიც არის აგრობიოტექნოლოგიის სამაგისტრო პროგრამის ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე კურსდამთავრებული სამაგისტრო პროგრამაზე. ანა ქადაგიშვილი, ქეთევან ქორიძე, თათია ხოსიტაშვილი, დიპლომს გადავცემთ კომპიუტერული ინჟინერის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებულს გია კვარაცხელიას. მეგონი ყველა მაგისტრანს გადავეცით უკვე დიპლომი. სცენაზე ვიწევ აგრარულ და საბუნებისმეტყველო სკოლის კურსდამთავრებულს, უფრო ცოტა ის უკვე სცენაზეა, ნატო მამულაშვილს, რომელიც მიესალმება სტუდენტების კურსდამთავრებულების სახელით დამსწრე საზოგადოებას. გამარჯობათ, მოგესალმებით. გილოცავთ ყველას უპირველეს ყოვლისა უნივერსიტეტის დასრულებას. Და მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კურსელებს, ჩემი კანდიდატურის არჩევისთვის. Ძალიან ნერვიულობ, პირველად გამოდივარ ასე ფართო აუდიტორიის წინაშე. Იმედია არ შემეშლება არაფერი. პირველ რიგში ძალიან ბევრი მაქვს სათქმელი, მაგრამ დროშის რო ჩავეტიოთ, ვეცდები უშუალოდ თემაზე გადავიდე, არ დავიწყებ ოსკარისა და მსახიობივით მშობლების მოკითხვას. მინდა რა თქმა უნდა მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენს ლექტორს, ვინც გვასწავლიდა მთელი ამ წლების განმავლობაში და ვინც რამე სახით მაინც იღებდა მონაწილეობას ჩვენს განვითარებასა და განათლებაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ყველა ლექტორს, დეკანს, აკადემიურ პერსონალს, მინდა მთელი კურსის და კურსდამთავრებულების სახელით მადლობა გადაგიხადოთ თქვენ გაწეული შრომისთვის. და მინდა გავიხსენო ის დრო, როდესაც პირველად შემოვაბიჯე აქ ფეხი, ეს იყო 4 წლის წინ, როდესაც მე და ჩემი მეგობრები პირველად მოვედით აქ, ეს იყო გაცნობითი ლექცია და იმ დღეს მიღებული შთაბეჭდილება დღემდე მომყვება და დღემდე ამ შთაბეჭდილების ქვეშ ვარ და ძალიან ამაყი ვარ მე და ჩემი კურსელებიც, რომ დავასრულეთ ზუსტად აგრარული უნივერსიტეტი და არა რომელიმე სხვა. Და ალბათ ჩემი სიტყვა არ იქნებოდა სრულფასოვანი, რომ არ გამეხსენებინა ბატონი კახა ბენდუქიძე, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად სამწუხაროდ არ არის. თუმცა მისი სახელი ყოველთვის თითოეულ ჩვენგანის გულში მუდამ დარჩება და მისი სახელი უკდაყოფილი იქნება ყველა სტუდენტის წარმატებაში და წინ გადადგმულ ნაბიჯში. Და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ სხვა სტუდენტებისგან იმით განსხვავდებით, რომ ჩვენ ბატონმა კახამ გვასწავლა მთავარი. ეს არის ცოდნა, შრომა და თავისუფლება. მადლობა. დიდი მადლობა ნატოს. გადავდივართ კულმინაციაზე დიპლომების გადაცემის ცერემონიის. რამდენიმე წამში ყველამ უნდა აყაროს ქუდები. დავიწყოთ უკუათლა 5-დან 1-მდე. ერთად მე ტრადიციულად გადავინაცვლებ დარბაზში. 5 4 3 ჯერ არა. ხუთი
ოთხი, სამი, ორი, ერთი.